როგორ აი გულშემატკივრეთ ხო სწორად? ვიგულშემატკივრეთ მეგობრებო. ყოველ საღამოს შეგიძლიათ გვიყუროთ 23:00 საათზე, ასევე არ დაგევერწყეთ, რომ YouTube-ზე გადის ლაივ სტრიმი და ხვალ გვაქვს კიდევ ტელევიზიაში პირდაპირი ლაივი. ასე რომ არ გამოტოვოთ, გვესტუმრეთ და ასევე გვიყურეთ პირდაპირ ეთერში. კი. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ და კითხვები რაც გექნებათ გამოუშვით. მადლობთ. ჯავახა, მოიბანძებ თავს. აუქნა ეხ. წარმატებები ჯავახ, უღრმესი მადლობა თქვენ გენაცვალეთ, ვინც კი წარმატებას მისურვებთ, ჩემთვის ყველანი ხართ უსაყვარლესი ადამიანები. თქვენ თითოეულ სიტყვაზე გვითბება გული და გვაძლევს მოტივაციას, რომ ვიყოთ პირველ რიგში ისეთები, როგორებიც ვართ და კიდევ უფრო უკეთესები. მარტოც მაგრად გაქაჩავ, მამა მომიწევს, აუქნა. ბიჭები გვიგზავნიან, ჩავერთოთ ქუთაისელებს და აუ აი. ვარო ქუთაისი? ჩვენი ბულკი მინდა. მოდი ბულკია. მოიცა, 200 კაცზე ვარ ჯერ, ავიდეს და კაი ჰა. სადა ხარ სიმონ? გამორჩეთ რა, გათიშე ეგ. აუ შემთხვევით ჩავრთე. ანდრია შეგიძლია გამორთო? მოდი ბიჭო, აი. მოდი ბიჭო, გასწავლოთ, ყომარი გეიცი იქ რა, თორე იმით, რა, აი მოდი ერთი ხელი ვითამაშოთ, მერე დავებაზრები ხალხს. რა შვებით ბიჭო? რამდენი კაცი გიყურებთ ბიჭებო? ხარ ჯავახო, თქვენ გენაცვალეთ. ნორიო შენსკენ ვაიმე თქვენ გენაცვალეთ, სისხლი და ხორცი, აბა რა. ყველამ ნორიო გავსპამოთ კომენტარებში, აბა მიდით, მიდით. ეს ბიჭები არიან ძალიან მაგარი ხალხი, მეგობრებო. ვინც არ იცით, ქუთაისელები არიან, ჩვენი ძმები არიან რა. ნორიო, იას საღოლ, საღოლ, აბა ვინ ხართ ნორიოდან დაწერეთ კომენტარებში, მიდი, მიდით. აა ჩავაკეთო, მადლობა ჯიგრები. გამოიწერეთ თქვენი სხვა დიდი სიყვარულით ლორენცოსგან stay gold, არ ვიცი ყველას, არ ვიცი ძალიან დიდი მადლობა დადებითი კომენტარებისთვის, ასე შემდეგ, ჩემზე არა მარტო ყველაზე მონაწილეებზე, რომ ესე აფასებთ ადამიანს ყველა და არ ვიცი, ყველა ცდილობთ თქვენ, არ ვიცი, რჩეულს გულშემატკივრობა და მხარდაჭერა გამოუცხადოთ. აქვე გეტყვით, რომ აუთსაიდერებზე ხმის მიცემა უკვე დაწყებულია და შეგიძლიათ რომ ნახოთ ჰაუსის გვერდზე ნომრები, მათ შორის ლორენცოსი, ხომ ესეა ლორენცო? კი ბატონო, კი ბატონო. და უგულშემატკივროთ თქვენს მხარდამჭერს, თუ როგორც ის აუთსაიდერს. 500 კაცი გვიყურებს, თქვენ გენაცვალეთ. წვიმას გაფიცებთ დღეს დავა. გვეძინა, წეღან გვეძინა. მოგცე მოდევს აუცილებლად, ბიჭო, ბოლოს როდის ირჩევა? ცოტა ხანში. ხვალ არის ლაივ, მეგობრებო, აუცილებლად ჩაუჯაგით. შემდეგ გადაცემაში, შემდეგ ლაივზე რო გავალ, ამოვარჩევ ერთ ადამიანს და დავპატიჟებ ლაივზე. როგორც კი გავალთ. ამიტომ მზად იყავით ყველაფრისთვის, რომ შეიძლება ჩვენი გამომწერი რომელიმე, ამიტომ გამომიწერეთ, ჩვენი რომელიმე გამომწერი შეიძლება ჩვენს ლაივზე დაესწროს. ამ ყველაფერს გავათამაშებ მე, აუცილებელია 18 პლუსი იყოს, ამიტომ გელოდებით. რას გათამაშ? კაროჩე, ედითები გააკეთეთ ბევრი რა, რომელი ედითიც მომეწონება ყველაზე მეტად, მას დავპატიჟებ ლაივ. მეგობრებო, გადაურა აა ჯავახას. ლაივზე რა, აუცილებლად. ამიტომ ყველანი მზად იყო. ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ, რამდენ საჭუკრეს ჩუქნით, ბიჭო. ეგრე მაგად გევასებით, თქვენ გენაცვალეთ. ვაგე 19 წამი დარჩა. ბიჭო, სულ წააგებთ ჩემთან, რა გჭირს? შენ ხედე რა ეხება. მაგებაში 600 და ხუთი ცალი რაღაცა დამირტყეს. მეგობრებო, მარიამ ჩავაჭირეთ რა, ჩავაჭირეთ, ვაგებთ საკაიფო. მარიამს არ შეურიგდეო. ეს მაგას ფიქრობ სხვათა შორის. აუ ვაგებთ რა. უეჭველი წააგებთ. ვაგებთ მეგობრებო, აბა ჩააჭირეთ რაღაცეები. დღეს დაიდება მაგარი ვიდეო ძალიან 11 საათზე ჩაუჯაქით და ყველა მუყურეთ. მაგარი მოკლედ დღეს დაიდება და მოდი ახლა ჩავაჭირეთ, გამოიწერეთ სამკურნალო იუმორი. გამომიწერეთ, იმიტომ რომ შეიძლება შენ იყო ის ადამიანი, ვინც აღმოჩნდება ჰაუსის ლაივზე. ამიტომ არ დაგაუწყიოთ. წავიდა რა, ყველამ. მეც დამპატიჟე რა, ჯავახ, თუ შეიძლება. ბიჭო, ის ედითი გააკეთე დადე და თუ მომეწონება ეგ ედითი, აუცილებლად დაგპატიჟებ გუგა ძმა. აი. კაროჩე, მე ჩვენში არის შოტი როგორ 1-0, ხო? აი ეხლა აგებთ ბიჭებო, რა ვქნათ? 1-0-ს აგებ. ჯერჯერობით ვაგებთ, ძმა. წუთი და 30 წამი დარჩა. წავიდა ჩავაჭირეთ რა ყველა მეგობრებო, ლაიქები მაინც მოვხოდოთ. წავიდა. კარგად, მე როგორ ახარ? თან გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. მადლობა ლალიკო გამოწერისთვის და აი ამან ჩხუბეთ. ძალიან კარგი იქნება. წავიდა. ქუთაისს მოკითხვა ყველამო, გაიხარეთ მეგობრებო. აბა რა, აქედან ეგრევე ქუთაისში მივდივარ, ჩათვალე, ხა როგორც კი დამთავრდება, ეგრევე. ხო? რა? წავიდა თან დავაფორმებთ. წავიდა, აი ვეწევით, მე მგონი ვეწევით, წავიდა. და ეგრევე მოვლენ რა. რუსთავი 2 შენობა. ეგრევე, ო თქვენ გენაცვალეთ. ფოლოვი არ დაგავიწყეთ მეგობრებო. ეხლა კაროჩე 100 followers. კაროჩე 9000 ფოლოვერზე. 9000 ფოლოვერზე რო ავალთ, აი მერე ნახეთ რაღაც გამოყვანა შეგიძლიათ. წავიდა, ფოლოვები არ დაგვავიწყდეს, დაფოლოვება არ დაგვავიწყდეს, დალაიქება არ დაგვავიწყდეს და 40 წამი დარჩა რა, წავიდა ბოლომდე. ბოლომდე ვაჭერთ, ვალაიქეთ, ლაიქებით ავიყვანოთ. მადლობა. შენ და ეს ორი მაგრად მე ვასებითო, თქვენ გენაცვალეთ. წავიდა, მადლობა გადაეცი ბრატ. თამო, მადლობა! ვაიმე, ვა, შენ დავეციეთ რა ცოტა. მოკლედ შენი ლორენცო, გამარჯობა ჯავახო, თქვენ გენაცვალეთ. ჯავახა და ნორი მადლობა. აი მიდი მოუგო. 14 წამი ბოლომდე რა. აი, არ მოგიგო, გეხვეწე. წავიდა, წავიდა, წავიდა. რა ის არ მოგიგო თუ ვიგებთ, ვიგებთ, ხუთი წამი. წავიდა ბოლომდე, ბოლომდე არ ჩერდები. წავაგეთ. გამაგებინე სასწრაფოდ რას იზავდა როგორ. ესეც 2-0. კიდე წავაგეთ. მოდი კიდე. თან. მოდი კიდე ბიჭო. კაი. მოკლედ, ეხლა ვინც წააგებს მაგიდის ქვეშ გაძვრება სამჯერ. აა, ჩელენჯ თავაზობ, დავაი. ვინც წააგებს რა შვება? მაგიდის ქვეშ გაძვრება სამჯერ. დავაი, მაგიდის ქვეშ სამჯერ გაძვრება ვინც წააგებს. გაძვრება, გამოძვრება, გაძვრება, გამოძვრება, გაძვრება, გამოძვრება. გეხვეწები რა. ჩვენ რო ეხლა უნდა მოვიდეთ რა. აა, ბოდიში რომ ვამბობ ჯავახ, მაგრამ წავიდა ვაჭერთ ყველა, მოკლედ თამაში არის მაგიდის ქვეშ გაძვრომაზე. წავიდა ბოლომდე ყველა. და აღარც ვიქნებით მეგობრებო. წავიდა გაორმაგებაში ვარ, თან გამოვიწეროთ სამკურნალო იუმორი და თან ვაჭეროთ ბოლომდე. წავიდა. მადლობა. გენაცვალეთ. დიდი მადლობა ყველას, ჩვენო გულშემატკივრებო და ჩვენო ემიგრანტებო და ჩვენო ქართველებო. ყველას ძალიან ძალიან დიდი მადლობა მადლობა გამოწერისთვის. მადლობა გამოწერისთვის. მარიამს. არო ბოლომდე ვაჭერთ, ბოლომდე სულზეა თამაში. წავიდა, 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 წავიდა. მადლობა ნური ქეთა. მოკითხვა ხო გამოგვიწერა ბიჭო არ გავგიჟდე ეხლა. სერიოზულად. საღო, თქვენ გენაცვალეთ ბიჭო. ერთი ლაიქ ძალიან ცოტა ხანი გვაქვს, ამიტომ. მადლობა დაფოლოვებისთვის. მადლობა დაფოლოვებისთვის ყველას და თან ეხა სულელზეა თამაში გენაცვალეთ, წავიდა სწრაფად სწრაფად. ეხლა უნდა მოუგოთ. ლაიქოს გავაფორმებ. მაგიდის ქვეშ უნდა ვაძრომიოთ რა. ლორენცო, მოდი მიგებენ ქუთაისელები ერთი ორი სიტყვა უთხარ. მოკლედ ვადო. წავიდა, წავიდა. რაც უნდა თქვა კი იცი შენ უჯო. შორიდან ძალიან მომწონხარ, უღრმესი მადლობა თქვენ. აუ, რამდენი კარგი კომენტარი იწერება, თქვენ გენაცვალეთ გულში, ქუთაისელები გვიგებენ ვაიმე. წარმატებები ნიკო შავ. წავიდა. აბა თუ მიხვდებით ეს მოძრაობა რა არის და ვისია? წავიდა, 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 შევავსეთ და შევესიეთ. ვიცით როგორ არ ვიცით. თან გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, თან ვაგებთ, წავიდა, მადლობა, ცოტაც და ეგაა შეივსება რა. აბა რაღაცა დაიდო მე მგონი ჩვენთან, ეს რაღაცა არის თუ რა, არ ვიცი. 40 ცალი, 10 ცალი. აი, აი, ეხლა რაც დაიდო. ვავსებთ რაღაცა იქნება. 30 წამი დარჩა. თქვენ რამდენი გაქვთ ესე? წავიდა, შევავსეთ, დიდი მადლობა ხუთის დადებისთვის თუ რაცაა. თან გამოიწერეთ გვერდი. 10 და ეგაა შევსებული. წავიდა. ჩავაჭირეთ ბოლომდე. წავიდა ჯავახას უნდა ვაძრომიალოთ ეხა ჯავახა მაგიდის ქვეშ. წავიდა. აუ, დავიღალე უკვე ორი წუთი. მეგობრებო, აღარ ახსენოთ მარიამი ჩემ ლაივში შეგიძლიათ ვაფშე? აღარ არაფერი აღარ ხო, დავამთავრე ყველანაირი ურთიერთობა მარიამთან, მორჩა. მადლობა ანი. თამო თუ ანი. თამო, ბიჭო, ის ძალიან რაღაც დიდი მადლობა. შეავსეთ? ის რაღაც შეავსეთ, 20 ცალი რო უნდა შეგევსოთ? კი, всё, შენ? 40 ცალი რო უნდა შეგევსო, შეავსეთ? ჩვენ ვერაც, შენა? ვა, ვა, ქეთა, მადლობა. ქეთი ძალიან. მე ერთს უკრავ ბიჭო. წავიდა ბოლომდე. ბოლომდე, ბექა, მადლობა. ბექა ძმაო. აუ, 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 всё. წავიდა, ბოლომდე ჩავაჭიდეთ, ეხლა მაგიდის ქვეშ უნდა ვაზრომიალოთ. მეგობრებო, არ დანებდეთ, არ დანებდეთ. გამოიწერეთ ქეთი, გენაცვალე, წავიდა ბოლომდე. აუ, მაგიდის ქვეშ არ გამაძვრინოთ, გეხვეწები. ბოლომდე წავიდა. მოგიწია გონია. წავიდა, ვაჭერთ ბოლომდე, წავიდა. თან გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და თან ვაჭერთ ბოლომდე. აუ, რამხელა გული მაჩუქა ვიღაცა. მე ვარ მადლობა ჯიგრები, გენაცვალეთ ქუთაისი ხოძე, აბა რა განე. არ ვიცი, ვი მადლობა დაფოლოვებით. დამიწერეთ კომენტარებში, თან დამაფოლოვეთ, ოღონდ ისე არა. წავიდა? დავაგეთ ესეც ბიჭო. წუთი და 16 წამი დარჩა ბოლომდე. არაფერი არაა ჯერ დასრულებული, რა ვიცი. კი ვარ, კი მეგობრებო, ვი გინდათ რომ გამოვაჩირო, მითხარით და წავალ და მაგიდასთან მე მზადე ბიჭო. აბა კომენტარებში დაწერეთ. მოკლედ 500 კაცი გვიყურებს, მოკლედ. აი follows ხილაკს დააჭირეთ, გამოიწერეთ სამკურნალო იუმორი. ვა, რაღაც დამაფარეს თავზე შეხედე, ჩემი საღო. არ გებიღებ. წავიდა ვალაიქეთ 200 კაცი ავდივარ, მადლობა დაფოლოვებისთვის. ესე ურტყით იმას და ავა უეჭველი. ნახე რამდენ რამეს მიგზავნია. რანაირად ვერ გიგებთ. ფოლოვები რა, წავიდა. გუზები გამოაჩინეთ. რაღაცებს მიგზავნია. ყველა ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. ყველამ ჩავაჭირეთ, წავიდა 200 ლაიქზე ავედით, მადლობა. ბიჭო, ბოლომდე გენაცვალეთ. ლელუ გამოაჩინეო, მარიამიო, მარიამის გარდა ყველას გამოვაჩინე. სალამი, სალამი. მარიამი გვანახე. წავიდა, ჩავაჭირეთ, გამოიწერეთ რა სამკურნალო. რევს მიგზავნიან ძმა. ე აბა ბოლო წამებში ყურადღებით. 10 წამია დარჩენილი ყურადღებით. არ ვაგებ. ყურადღებით რა, არ გვინდა რა არაფერი, წავიდა ყურადღებით, ვალაიქეთ. ბოლო წამზე მადლობა. ვერაფერიც. გამოდი აგერ ბიჭო, მოდი გაძვერ მაგ. მოდი ბიჭო, მაგერ. აი, მოდი აი. კაი, მოდი რა ვქნათ, იცი? ერთი სურვილი ხო წააგე მაგიდის ქვეშ გაძრომა. მოდი ახლა მეორე სურვილი იყოს წყალში თავის ჩაყოფა და მერე ფქვილში და თუ რამე ერთად გავაკეთოთ, თუ წავაგეთ. მოიცადე, იცი რა ვქნათ? კაროჩე ერთ სურვილზე ვითამაშოთ რა. აი ეგ შუბზე. დავაი, დავაი და თუ წააგე ორივე სურვილს ერთად შეასრულებ. აი, დავაი. შენ თუ წააგე ბათილდება. არა, ხო? შენ თუ წააგე ნახო, წავიდე. არ ვიცი, წავიდე. მერეზე ვილაპარაკოთ, მერეზე ვილაპარაკოთ, ჩავაჭირეთ. ლიზი გილოცავ დაბადების დღეს, ლიზი დალაქიშვილს. გილოცავ. აღარ წამაგებინებ ამას რა მაგიდის ქვეშ უნდა ბოლომდე, ეხა ბოლომდე და ამას თუ ფქვილში არ ჩავაყოფიო, წავიდა განახებთ აგე. ფქვილიანი სახე თუ არ გვაძრომიალო მაგიდის ქვეშ. არა. წავიდა! არა კი არა კი დაგანახე, მაგრამ მოამზადე არა, შეხედე რა ხოძი არიან ჩემები ბიჭო, რამდენ რაღაცა. აგე რა 600 კაცი მიყურებს, წავიდა, გასამაგებაში ვარ, ჩავაჭირე, წავიდა ბოლომდე. ო! როგორ? აუ რაღაცა რაღაცა გადააზილეს რა. აუ, აუ, აუ. ბიჭო. აი არა უშავს მეგობრებო რა. რა წავიდა გვა. გაგიკენი შეხედე ძმა, აქაა წითელი, აი იმერა ბოლომდეა გასული. კარგი. მეგობრებო, მოკლედ ვიაქტივ. ვა, ბიჭებო, რა შვებით ძმა? რა მოდია? რაღაცაზე გვეთქვა რამე სურვილზე იყო არაო თამაში. წავიდა ბოლომდე ჩავაჭირეთ. ეხა ქუთაისურად დავაქამბექ. არ მინდა მეგობრებო, რასაც დაწერთ იმას გავაკეთებინებ. მითხარით წავიდა დავაქამბექეთ. რა გავაკეთებინო მითხარით ეხა. აი ცოდოა და აუ რა უნდა გამაკეთებიო ბიჭო, გან ტყუილა კი არა მყავს, რა ხალხ ბამბას კი არ პეტნიან. ორი ვა, ერთი სამი დღე. წავიდა მოკლედ მაგარ ქამბექს დავდებთ ეხა შეხედე. ეხა დავდებთ ძალიან მაგარ ქამბექს. მაგრამ 140 საჩუქარი რანაირად გინდა რომ შეავსე. წავიდა 140 საჩუქარი. წააგეთ, ა? რა შოვით? წავიდა შევავსეთ მეგობრებო რა, წავიდა ბოლომდე ყველას, აბა. და 140 საჩუქარი საჩუქარი შეაგროვეო თუ რაო? წავიდა გასამაგებაში გვჭირდება 140 ხო საჩუქარი. წავიდა 50 წამი დარჩა თუ 40 წამი დარჩა. აუ მიდით რა ეს ვეჭველი ავაჭირეთ მეგობრებო რა, ესე იგი სასწავი მყავს იდეალური იმერა. ვინც ამ ლაივს უყურებთ, ყველა მიყვარხართ ვაფშე, აი ოტიდო. წავიდა, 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 რა შევავსოთ. 30 წამი დარჩა. გვინდა, კაროჩე. მოგესმინეთ, რა უნდა გითხრათ? 9000 ფოლოვერზე ავიდეთ ამ ლაივით. მიდი გვაკლია 400 ფოლოვერი. აუ, ვერ შევავსეთ, რა პონტია რა, წავიდა რა უცებ. აუ 100. ეხა ბიჭო წავიდა, ყველამ 13 წამი დარჩა. ეგაა, წავიდა, მადლობა. всё, შევავსეთ. ჯიგრები ხარ, ჯიგრები ხარ. წავიდა, ქამბექი უნდა ამოვატრიალოთ. ეხა სწრაფად 600 კაცი ვუყურებ, ჯავახებს უნდა ვაძრომიალო მაგიდის ყველა. მოდი ქეთის გავუსპამოთ გულები, მეგობრებო. წავიდა, დიდი მადლობა, ანუ თამაშ და ერთმანეთს გენაცვალეთ. მადლობა ყველას, გასამაგებაში ვარ. ბიჭო, შოკში არ ჩავარდე ეხა, შეხედეთ. წავიდა, გასამაგებაში ვარ, უნდა მოუგოთ. ჩავაწვეთ ეხა ბოლომდე. წავიდა, ჯავახებს უნდა დავუქამბექოთ. წავიდა, ქეთი, მადლობა. წავიდა. გვიდევს. კარგი, ამათ ხმა უნდა გაუთიშო, მეგობრებო, თქვენ გენაცვალეთ, პროსტა ლელო და ზურა უხდებიან ძალიან. ამათ ვაიმე, რაები დაურტყეს. გეხვეწები, არ ამოგვიქაჩონ, არ გავგიჟდე ეხა. ვაიმე! რეებს მირტყავთ ბიჭო, აუ, ნუ წუხდებით ამდენს მართლა, აუ, ჩემი 4000 კულაო. არ მჯერა, თქვენ გენაცვალეთ გულში, რეები ხდება აქ. აუ, რა მაგარი ხალხია, ხმა არ მოიღო 30 წუთითო. ჯავ გულსკრილა, მიდი და რასაც დამიწერთ იმას გავაკეთებინებ. ეხა უეჭველი უნდა მოვიგოთ მეგობრებო. შეურიგდიო, არა, არ გამოვა მე ყველაფერი ვეჭ. კიდე რაღაცა დამირტყეს ბიჭო, ბექა ჯიგარი, ვაიმე, ვაიმე. რაღაცა სასწაული უძეს. ბიჭო, შეხედე როგორ აუ მიყვალხარ ყველა. კაროჩ. თქვენ აუ გახუთმაგდება არა გაქვთ? აუ გახუთმაგება დავდოთ ეხა ბოლო წამს რა წავიდა. ბიჭო. ყველას უღრმეს მადლობას გიხდით. ეს რეები ხდება, შეხედეთ ბიჭო, 7800 ქულაო. თქვენ გენაცვალეთ გულში საღოლ. აუ, ესეთი ბედნიერი ბოლოს როდის ვიყავი, აღარ მახსოვს. ნახე, ეხლა ვგრძნობ ხალხის მხარდაჭერას და დარწმუნებული ვარ, აი ესეთი მხარდაჭერით აუცილებლად გავალთ ფინალამდე. თქვენ გენაცვალეთ გულში საღოლ, საღოლ, მიყვარხართ. მეგობრებო, თან ბიჭებო, ხო არ წააგეთ ძმა, რა გჭირთ? რა წავაგე, ბიჭო, მიდი, თამაში, 40 წამი დარჩა. 700 კაცი გვიყურებს, დაალაიქეთ მეგობრებო, დაალაიქეთ ლაივი, წავიდა ბოლომდე. აბა დაიდო, იქ ხუთი, აბა იქ ხუთში უნდა მოვჭიმოთ. იქ ხუთი არის ხო? არ არსებობს, არ მოგვიდება. წავიდა, ქეთი, დიდი მადლობა, წავიდა, დავაქამბექეთ ეხა, არ ვიცი. ბოლომდე რა, ვისაც აქვს ეხა, ქეთი, მადლობა. აი ეს ქამბექი უნდა ამოვუტრიალოთ და ამას უნდა ვაძრომიალოთ რა მაგიდის ქვეშ. ჯავა, ეს ხელი რო წააგო, იქნება იმენა ბოლომდე წავიდა. მე გენაცვალეთ, კიდე რაღაც დამირტყეს ბიჭო. რაღაცეებს უტყავ იმას, ბიჭო, რა ხე რამდენი თუ აგებ რა აზრი არა. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი, თამო, მადლობა. ბოლომდე რა, ბოლო 10 წამი დარჩა, წავიდა. დაამატეს. 10 წუთი გან 10 წამი. არა, 10 წელი ძმა. აუ, მიდი, ბიჭებს უნდა კიდე დამირტყეს გვირგვინები. წავაგეთ, წავაგეთ, ქეთი, დიდი მადლობა. მიეხმარეთ ერთმანეთს. ქეთი, მადლობა, ქეთი. ყველას დიდი მადლობა. აუ. ყველას უღრმეს მადლობას გიხდით შეხედე, ვაიმე ბიჭებო, რა ხდება ძმა, მოიცადე. მოდი ბიჭო, ვაგეთ, კიდე მოდი, აგეთ. აუ ბიჭო, მაქანა. მოიცე, კიდე გინდათ? ანუ ერთი სურვილი მაქვს ეხა. შეხედეთ როგორ ხედან, უყურე. წადი, წადი, წადი. წავიდა მეგობრებო რა. არ მე განახებთ ეხა აქ ხალხს რა, როგორც დაკვირდით. ბონდო 800 ქეთი მადლობა. რას ეტყოდით, ამათ ხმა გაუთიშო ერთი, რას ეტყოდით 800 კაცს, ვისაც ცხოვრება უყვარს? ვისაც ცხოვრება უყვარს? პირველ რიგში საკუთარ თავს ვუთხარი, რომ ცხოვრება მშვენიერია და მიუხედავად იმისა, როგორც ხარ, სად ხარ, რასაც ამბობენ, ყველაფერი საუკეთესო გააკეთე შენთვის. სულ რა სერიოზული ხარ, ჩემი მდენი. ბიჭ წააგეს ეხლა ხო ხვდები და ქუთაისელები კაროჩე ლაივი და გამოიწერეთ სამკურნალო იუმორის გვერდში. წააგებენ, აზრი არ აქვს. წავიდა ბოლომდე რა. რა ხდება აქ მეგობრებო? რა ხდება აქ? წავიდა, ვიდეო. აქ დატაკება ხდება, ისე მეგობრებო, არ ვეტაკებით ერთმანეთს. აბა როგორ მოგწონთ ბონდო, დაწერეთ კომენტარებში, აბა გიждდება, ყველა გიждდება, ყველა გიждდება. დაწერეთ. დააფოლოვეთ სამკურნალო იუმორი 700 კაცი გვიყურებს და დააფოლოვეთ, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. დააფოლოვეთ აუცილებლად ზურა და გუგა დააფოლოვეთ. მეგობრებო, დაწერეთ რა გავაკეთებინო ამგენს. წადი ძმა რა უნდა გავაკეთებინო კიდე რა. ნატვის ხესთან დაგაყენებ და ლექს მარტო დამტოვე. ე მეგობრებო, ვიგებთ, დავაი, დაურტყით სამ კუს. ეს დავაი. ნუ რა პოტია ეხა ერთმანეთს დაეჯახეთ? დავაი ზურია. ბიჭო, დამტოვეს, მარტო დამტოვებს, აზრზე ხართ რა შვები არ მარტო დამტოვეს ბიჭო. ზურია, მიდი. მიდი ბიჭო, ბოლომდე წავიდა. 700 კაცი მიყურებს, მადლობა ქეთი. ზურია უნდა გავწულოთ, სავაი. წავიდა გასამაგებაში ვართ ეხა ამ ეს უბრალოდ არ უნდა მოვაგებიოთ. წავიდა ბოლომდე. მიეხმარეთ მეგობრებო ერთ საჩუქარი როგორ 500 კაცი გინაცვალე ცაო. მადლობა ყველას. აუ აუ დაარტყით, თითები დაარტყით, მაგით მოვოგებთ მეგობრებო, არ გინდათ არაფერი. ალაიქეთ მეგობრებო რა, ალაიქეთ 500 კაცზე ავიყვანოთ. ძალიან ძალიან მალე წავიდა 600 კაცი გვიყურებს, წავიდა. და დააფოლოვეთ ჩვენი გვერდი, წავიდა აბა. ეხა ნახეთ. როდესაც ლორენცო სახელი გაჟღერდა 400 გამომწერი გვაკლია, 400 გამომწერი გვაკლია. ყველამ 400 გამომწერზე ავიდეთ მეგობრებო. ის ხალხი ეხა უნდა რომ გავწუროთ 9000 ფოლოვერი და უკვე 9000 ვიქნებით, წარმოვიდგინეთ. მოკლედ მეგობრებო, ეხა გასამაგებაში ვიჩნდებით და ერთმანეთს მიეხმარეთ, გამოიწერეთ გვერდი. დავაი, მეც და აბა ყველამ ჩავაჭიროთ აუცილებლად რა, აი ეს უნდა მოვიგოთ უეჭველი ეს ხელი. ამას ვერ მოიგებ ზურა. ამგენი სალაპარაკო რა არის, წავიდა. მოდი აჩი. წავიდა. სალამი მეგობრებო, სალამი ქუთაისო, სალამი ჯავა. ქეთე, მადლობა ქეთე. მხრიდან. აროჩე, წავიდა ბოლომდე გასამაგ ადამიანმა დაწერა ტრუსიკით მოდი აქ ქეთი, მადლობა გენაცვალე, ჯიგარი ხარ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, რომ მოდი ბიჭო, მოდი აქ! აუთსაიდერების კამზე გამოუშვით SMS-ები. აბა ყველა მივეხმაროთ აჩის და ბოლომდე ვაიმე ქეთი, ძალიან დიდი მადლობა. მოდი ბიჭო აგერ, მოდი. მე მჯერა რომ მოვიგებ ამ ხეს. შენ ნუ იმაში. მე ვერაფერს ვერ მეიგებ ბიჭო. პროვოკატორი, ქეთას ვაფოლოვებ აგერ. წავიდა, გასამაგებაში ვართ, მიეხმარეთ ქეთას მეგობრებო, წავიდა. ყველა მიეხმარეთ ქეთას ბოლომდე გასამაგებაში ვარ და ნახეთ რა გავუკეთო ჯავახას, ამას თუ სახე არ ჩავაყოფიო ფქვილში და განახე. ბიჭო, ვის რა უნდა ჩაყმე, მგონია წავაგებ ამ ხელს ეხა? კი, წავაგებ, წავიდა გასამაგებაში ხუთი წამიდან, წავიდა ბოლომდე. ქეთა, მადლობა. ვსიო, წაგებული აქვს ძმა ხელი შენ. მეგობრებო, დავაფოლოვოთ. ამას ეხა ხო, აა, მადლობა, მადლობა, მადლობა. ხმა გავუთიშე, აზრი არ აქვს ამას დალაპარაკს. ვა, ძალიან სერიოზულად წავაგეთ რა, მარიამ შაგა ჯავხ შეგიძლია პრომო. კი, ყველას მოგწონთ. მეგობრებო, ედიტები გააკეთეთ ყველამ ვაფშე, იმიტომ რომ შეგიძლიათ თქვენ ჩვენს ლაივზე მოხვდეთ. დამაფოლოვეთ, დაფოლოვებული უნდა გყავდეთ და რომელი ედიტიც ყველაზე მეტად მომეწონება, წამოგიყვანთ ჩემს ლაივ სტრიმი რო იქნება პარასკევს. შემდეგ პარასკევზეა საუბარი, რომელი ედიტიც ყველაზე მეტად მომეწონება, იმას ვაიმე უღრმესი მადლობა რა ეს მიგზავნით. 36 წუთია, ვერ მოვიგებთ ხო უეჭველი აი წავაგეთ ეს ხელი უეჭველი, იმიტომ რომ 6000 ფოლი ძალიან ბევრია ხო მგონი. აი ჩაუთოთ ხო. ზურია ეს ერთი წავიდა, მადლობა! გაგიმართლა. გაგიმართლა ეს ერთი. სხვა არაფერია, გამართლებაა ეხა ეს, ხო ხვდები? აუ, მგონი ზური ვა, მგონი ვაგებ. გამოდი ბიჭო გარე. წამოდი ვინო! რაზე უნდა გამოვიდეთ რა? წააგე ძმა. გააკეთე სურვილი. კაი, ანუ მე მაგიდის ქვეშ უნდა გავძრე და შენ გაქვს სურვილი და მე მაქვს ერთი ანუ ორი სურვილი გვაქვს ერთმანეთს. არა ძმა, მომისმინე ერთ წუთი გეტყვი, ის სურვილები გაბათილდა და ახლა მოგიგე ერთი სურვილი. რა, ვი თქვა რომ გაბათილდა ის სურვილები? წეღან არ აი რა სურვილი გაქვს, მითხარი რა სურვილი გაქვს? შეიწე კაი, მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ რა შეიძლება გავაკეთებინო. მაცადე ხო, ვეტყვით ან. ჩვენს დაგვიწერეთ. დავაი, მეგობრებო, რა გავაკეთებიო? ერთი კიდე დავცხოთ და მომენტალურად გავაკეთოთ ეგ სურვილი გინდა? დავაი, თან თამაში გავაკეთოთ. დავაი, დავაი. კაროჩე, კომენტარებში დაწერეთ რა გავაკეთებინო. თან ხელები ურტყით იმას. გამოდი, აგერ გააკეთე, გაძვერი იქ ან. აი, ეხლა მაგიდის ქვეშ მომიწევს აუ, კაროჩე. გაძვრები, გამოძვრები, გაძვრები, გამოძვრები. რა მაგიდის ქვეშ უნდა გავძრე, აი. რომელი მაგიდის ქვეშ გავძრე? ეგერე ქეთი მადლობა, ეგერე მაგიდის ქვეშ. მეგობრებო, არ წამაგებინოთ ცოტა, აი ეხლა. წავიდა ბოლომდე ჩავაჭირეთ. წავიდა, მე ვაყურებებ აგერ ჩემი ტელეფონით. უყურეთ მეგობრებო, მადლობა ყველას. აქ ვერ გავძრები ძმა. რას ქვია, ვერ გაძრობ, ბიჭო. გაძროები. კი, კიდე არ წავაგოთ, დავაი, მაგიდის ქვეშ უნდა გამაძვოლი. დავაი, გაძვერი, გამოძვერი. წავიდა, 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 წავიდა. სამჯერ წავიდა. სამჯერ გაძვერი, გამოძვერი, გაძვერი. გამოძვერი მასაქვეყოლები სულ. გამოძვერი ბიჭო! მასაქვეყოლები სულ. გაძვერი კიდე, გაძვერი! რა, სანჯო, გაძვერი, გამოძვერი, გაძვერი. გაძრობა? გაძვერი, გამოძვერი. როგორ დავუყიალოთ? ოუ, კაი. რა უნდა გავაკეთო მე მითხარი? არ ვიცი ეხა ბიჭები. რა უნდა გავაკეთოთ აბა? კამერას მიერ. რომელი? წავიდა, ვაჭირეთ, ბოლომდე ეგ თან გასამაგებაში შევდივართ. არ წავა. მოიცა, მე რას ვაკეთებენ, მითხარი? აი ამ ხესთან დადექი და იმღერებ, მიდი. რა ვიმღერებ? რა ლამაზი დღეა, რა შენი დღეაო. კაი. იმიტომ რომ დღეს ჯავახეს დაბადების დღეა, ოღონდ ესე ხელები რა. კაი. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ჯავახას დაბადების დღეა. მოდი აგე, მოდი, წამოდი. აი ეხა ფხვილები გამიძახი არ მოდი აგერ, აგი რა. აი ეგ არ გამიჩნდა. მოდი აგერ ბიჭო. შენ ნახე რა გაგაკეთებიო ახ. წავიდა ამასობაში თქვენ არ მოდუნდეთ, ვაჭიროთ ბოლომდე. ამას თუ სახე არ ჩავაყოფებ. ეხა ძმობას გა. კაი, რა პონტია და რა უამღერე ხესთან კაი იყო? დავაი. ჯამი გვინდა, ჯამი გვინდა, ჯამი რომელშიც სახე ჩაყოფს. წავიდა გასამაგებაში ვარ. აი. მოდი აგერ ბიჭო. არა, რა, რა გინდა? ა ფქვილი, ძმა, არ რა ფქვილი და პურის ფქვილი. მოდი აგერ. მადლობა ყველას, წავიდა ვაჭერთ ბოლომდე. ეხა განახებთ თქვენ ამის საწოდაობას. ეს არ მოდი აგერ, თქვენ ეხა მოვიგო და აი ეხა მომაგებინე, ამათ რა უნდა უტყო, ანუ რაღაც ფქვილში თავი უნდა წავიდა ბოლომდე გასამაგებაში ვარ, ჩავაჭირეთ. არ ვეთანხმები მაგას. ამას ნახე რა ვაკეთებიო, ახ თან გამოიწერეთ სამკურნალო იუმორი. მოდი ბიჭო. მოდი აგერ ბიჭო. მოდი აგერ. ამას ნახეთ ახლა რა უხდა. წავიდა, მადლობა, მადლობა ქეთი, მიეხმარეთ მეგობრებო. მეგობრებო, ამათ ეგ ხმას გაუთიშავ რაღაც გეხვეწებით ეხა ამათ ტრუსიკით უნდა ვარბენინოთ, დაალაიქეთ, იმას ქენით რა. რაღაცნაირად მოუგოთ, გეხვეწებით. იწერეთ მეგობრებო, ჩვენი გვერდი. თავი ამ მაგაზე არ მოდი აგერ ბიჭო! წავიდა, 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 ყველამ აბსოლუტურად გასამაგებაში ვართ და შემოდი აგერ, მოდი აგერ, მოდი, მოდი აგერ. მოდი აგერ. მარაგია კი, მოდი, ვაიმე, დიდი მადლობა. მაგი ძმა, ახლა აგი მასე აღარ რა. მოდი ბიჭო. აი ბიჭო, რა ვიმალები, მოდი. ძმა. მოდი აგერ ბიჭო, მოდი. მეგობრებო, თან გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, 700 კაცი გვიყურებს, 600 და მოდი ბიჭო! მეგობრებო, ხალხი 400 კაცი გვაქვს, რომ გამო ვოუ, ჯავა! ხო, მოვდივარ, რაცა. მოდი აგერ. აა. აბა ე ხალხი ტყუილა კი არ უყურებს ამას. წავიდა თან გამოიწერეთ მეგობრებო. აუ არა გეხვეწ. 500,000 ლაიქი წავიდა, წავიდა ბოლომდე ჩავაჭირეთ ყველამ. მადლობა. მან არის წამწელი? მოდი აგერ. აი, ზურა რა რა და სურვილია ძმა. სურვილია, მაგრამ ეგ გაგაკეთებია. მე რა გამაკეთებია და ვიზა. მოდი აგერ. უყურეთ ეხა რა მოხდება. აუ, ხმა უნდა გაუთიშო, აუ რა, აუ, ხმა უნდა გაუთიშო, აუ რა, რა პონტია მართლა. აი, აი, იყო ძმა. არა ძმა, ჩაღავ თავი ამაში. რომ მომღერე, იქ კაი იყო, ბიჭო. წავიდა. რა, დაბადების დღე. ჩაღავ, ჩაღავ. სახე კარგად აი, აი, სალფეტ კი მაინც ავიღო. აუ, სალფეტს რატო რას გიზავთ ეხლა ძმა? ბაზარი არა, წავიდა ბოლომდე. აი, რა გაცინებს ძმა? მოდი. ერთი ხელი, აი ამ ხელის, მერე ითამაშებთ ამნაირ სახით. აი, რა. რა გინდა, აბა იწვიდა, უწუდა. ასე ხარ? არა, არა, ეგ არ შეთანხმებულად, მაგრამ წავიდა. სახე ჩაყავი, დეისმენე სახე. ბოლომდე ჩაყავი ბიჭო სახე. არა, ჩაყავი ბიჭო. აა, ხალხს ანახე, ხალხს. ხალხს ანახე ბიჭო. ე, ხალხს ანახე. აუ, პროსტა არ ითამაშე რა, წავედიო. ეგს მაკეთებინებთ ბიჭო, აუ, ჩემ ხალხთან გამაპარტახეს, მა. მე იშორება ფქვილი ნახიდან. ეგიც წააგე. გინდა კიდე? ეგიც წააგო? დავაი, სურვილი არის. ეს არ იყო სურვილზე რა. ახლა გინდა სურვილებზე? აღარ მინდა თქვენთან სურვილებზე თამაში, ო, გამანებით ძმა. დანებდი ხო ბიჭო? აღარ მინდა, ო. გამანებით თავი. აუ რა მიქნეს, სახით აუ ფქვილში ჩამაყოფინეს თავი. ადი შემეშვით რა. აღარ აუ გეხვეწები ეხა მოვიგოთ. მოდი, აი ეხა, ოღონდ ეგეთ რამეზე არა, ცოტა სლაბი რაღაცა, რა ვიცი. წავიდა სლაბზე. წავიდა. აუ რა მი სურვილზე ვთამაშობ, კიდევ ვაჭერთ ბოლომდე. სურვილზე ვთამაშობ, კაი, მიდი, სურვილზე ვთამაშობ. წავიდა, გასამაგებაში ვართ, ყველამ ჩააჭირეს. წავიდა, ბოლომდე თან გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. ხო რა, გამოიწერეთ, ეხა გავიდეთ მეგობრებო, რამდენი იცით? ქეთი, დიდი მადლობა, გენაცვალეთ. ქეთი, უნდა გამოვიყოლოთ. ბოლომდე 700 კაცი, კაროჩე. გალაიქეთ, გეხვეწები, აღარ ფქვილში ჩამოყოფილეს თავი მეღადავებით. ვა, ასე თქვი გენაცვალეთ, აი ეგრე წავიდა დაარტყი, მიდი ამათი ეხა ისეთ რაღაცებს გაგებთ, მაგრამ არა უშავს, უეჭველი. წავიდა? აუ, ამას ნახე რა, ამათ თუ ავაფორთხიალო, ახ მოვაწმენდებ პოლს. წავიდა ბოლომდე. ბოლომდე ეხა მოვიგოთ და დაგანახებთ ამას რას გავაკეთებიებ. წავიდა ბოლომდე ჩააჭირეს მეგობრებო, წავიდა ბოლომდე ჯერ მარცხდებით. გაიხარე ლუკა ძმაო. დავაი გაწერით აბა რა გავაკეთებინე. თან დაარტყით ამას რა, ლაიქები ლაიქები. წავიდა ბოლომდე. წარმატებები თქვენც მეგობრებო ცხოვრებაში უამრავ. თან დააფოლოვეთ ჩვენი გვერდი და ავიყვანოთ 500 000 გამომიმაზე, რა ქვია, ლაიქზე ბოლომდე. იმაზე რომ ლაიქზე. აუ ამას უნდა გავუთიშო ორი წუთი. ამ ლაივზე თუ ავალ 9000 გამომწერზე, ბიჭებს ისეთ სურვილს ვეტყვი ეხა რომ ვაიმე სულ ხელებით უნდა ვატარებინო. მიდი. 3x-ია. აი ეხა უნდა დავარტყოთ ყველაფერი ვაფშე, მიდი აბა. აღარ მომიგონ ბიჭო, ამას გავიღალე. ორივეს ჩავაყოფინებ ფქვილში თავს, ორივეს. ვა, რაღაცა გააძრეს, შეხედე ბიჭო. მოკლედ გასამაგებაში ვართ, ნუცა ძალიან დიდი მადლობა ყველამ დავაი ეს აუ რაღაცა საკაიფო თემა გვინდა ეხა აქენ რომ მოვხოდოთ რა. ბიჭებო, ამ ლაივ ოპა! მოდი! ბიჭო ქეთი! მადლობა! მოდი, წავიდა, მიეხმარეთ მეგობრებო, ქეთის მიეხმარეთ. ნუცა მადლობა! ქეთის მიეხმარეთ გასამაგებაში წავიდა ბოლომდე ყველამ. მადლობა, გენაცვალეთ ყველამ. ქეთის მიეხმარეთ, ქეთის მიეხმარეთ. ნუცა მადლობა! თუ გიყვარვართ ამას მოვიგო. წავიდა ბოლომდე გასამაგებაში. აუ შენ გენაცვალე 97 წავიდა, აუ. ვაიმე მიყვარხარ წაღო. ბიჭო, ბიჭებო რაო ხო არ წააგე ძმა? რა არა ეგ 3000 პოინტი მოიჭირა. ეხა ამას რა ქეთი, წავიდა თან აფოლოვეთ, გააზიარეთ ეს ლაივი, გააზიარეთ. ამათ ეხა ნახე რა ვქნა ლუკინჩო გამოიწერეთ აი ეხა ვინც პირველ ადგილზე არის. წავიდა. გენაცვალე უნდა გამოიწერო რომ ლაივი რომ დამთავრდება უეჭველი. დავაი, ა ბიჭები უნდა ვარბენინო, აი კრუგები უნდა ვარტყმევინო, დავაი. უნდა ვაძახებინო ჩემი სახელი ჯავახა, და უნდა ვარბენინო. აი. ბიჭო თქვენ წარმოგიდგენთ. წავიდა ბოლომდე. გახუთმაგებაში ვარ და ბოლომდე რა, ბოლომდე. დავაი ჩავაჭირეთ ყველამ, სწრაფად. მიეხმარეთ ქეთის, ყველა მიეხმარეთ. წავიდა ბოლომდე. აუ ქეთი ძალიან დიდი მადლობა. ნუცა მადლობა დიდი. ახლა გაპურებიებ თქვენ ჯავახას ფორთხიალ. წავიდა ბოლომდე. დავაით. წავიდა ბოლომდე ნუცა დიდი მადლობა ყველამ. აბა რა ქეთი ჯიგარი ხარ. დავაი. იმენა ჩვენი ძმა ხარ ქეთი. იმენა ჩვენი ბრატი ხარ. წავიდა დააფოლოვეთ ყველა ბოლომდე გადაუაროთ. მადლობა დაფოლოვებისთვის. გეხვეწები არ წავაგო ღმერთო, ყველაფერი მოვჭირი. 5x შენთანაც აქვთო. აუ ვიღაცამ დაარტყით 5x, არ ვიცი ვის გაქვთ, თუ გაქვთ რაღაც. 5 წავიდა ბოლომდე. ყველა ჯიგრები ხარ. უქროები ხარ. აუ წავაგეთ. აუ. წავიდა ბოლომდე დააფოლოვეთ მეგობრებო, ქეთი ძალიან დიდი მადლობა ყველა ძალიან დიდი მადლობა. ბოლომდე წავიდა ცოტა დარჩა რა. აუ არ არსებობს. ხო არა?. წავიდა, ბოლომდე 10 წამი დარჩა და ამას დაგანახებთ, ეხლა რა გავაკეთებ? ვა, ნახევარი მილიონი ლაიქი უკვე ნახევარი მილიონი ლაიქი გვაქვს, წავიდა აბა, ბოლომდე წავიდა. ზურიკო და გუგა. მოდი აგე, წააგებ, სიო. მოდი აგე, რა დეგზები? წააგო? კი. ამას ახლა ნახე რა გავაკეთებ. მოდი ბიჭო, მოდი აგე. სურვილზე არის. ხო წააგე, ახ სურვილზე ხო არ თამაში. რა არ იყო ახლა ხალხი და მეგობრებო, აი დაწერეთ, რა იყო თუ არა სურვილზე. 500 კაცი თავი აღარ ჩამოღავ გუშინ. თავს არ ჩაგაყოფია გუშინ, მოდი აგე. მოდი აგე რა არა. რა გეხვეწე აუ. დაჯექი და ხოხიალ ეს ტრაკით ხოხიალი ჩამოდი ჩადი. აქედან აქამდე რა გინდა ძმა? რაღაც ის აქტივობი დაუკავდეთ. მაშინ სალტო გააკეთე უკან. არა, ერთხელ გააკეთე სალტო უკან. აი, ჩავიცმე ფეხსას. არ გინდა? ამის როგორ მოკლედ მეგობრებო, ეხა ჯავახა გააკეთებს. მოდი ნახეთ, ეხლა გაგცემთ შეკითხვებზე პასუხს. დამის შეკითხვები მე ამ შეკითხვებზე მე ჯავახში ვარ, თქვენ გენაცვალეთ, ყველა ჯავახშილს ვენაცვალებ გულში, ვაფშე ყველა ადამიანს ვენაცვალებ გულში, ვინც აი ესე 500 კაცი უკვე მიყურეს რამდენი საათია აქ გზივარ. რას ბავშვო მარიამ შეულიგნი ბრატო. ოჩია ძმა, ეგრე არ ხდება.